მოგესალმებით, მე ვარ ლუკა. გამარჯობა, მე ვარ ნია და ამ ვიდეოში ჩვენ განვიხილავთ და დავტესტავთ ოუციელის ყურს ასმენებს, ესეც და კიდევ ოუციელ ბეთმენის ყურს ასმენებს, ასევე ოუციელის მიკროფონს, ქენიონის სამ სხვადასხვა ფერ საათს და სენკორის დინამიკს. მოდი დავიწყოთ. პირველი გაჯეტი იქნება ეს ოუციელის იესონის ფერი, ჩემი საყვარელი ფერი ყურს ასმენები, My Little Pony. რომელსაც შეუძლია ბლუთუზითაც დაკავშირება და კიდე რაღაც თავისი კაბელი მოყვება, რომელიც შეგიძლია ტელეფონზეც და ლეპტოპზეც მიაერთო. კაი, აბა რას ვფიქრობ, მოგეწონა როგორ ისმოდა? ხმა ისმოდა მშვენივრად. ძალიან კარგად ისმოდა და კიდე კარგი ფერია, ძალიან გოგოების საყვარელი ფერია. ნამდვილად, ჩემი საყვარელი არის. კაი, მოდი გადავიდეთ მაშინ შემდეგ გაჯეტზე. და ეს იყოს, რომელი იყოს? მოდი, ოუციელის wireless მიკროფონი იყოს. რამდენი ფუნქცია აქვს? ნახე, ეს ხმისაწევა, მუსიკა შეგიძლია, ანუ დინამიკიც არის თან რა და შეგიძლია რომ ტელეფონი დააკავშირო, ჩართო მუსიკა და თან იმღერო მაგასთან ერთად. და კიდე ექოს ფუნქცია აქვს, აი რესტორნებში რო ესენი არის, ხო ციკ თამადები და ესე რო ვარატობენ. მოგესალმებით. რამე. გამარჯობა. ძალიან კარგი ხმარ და ვისაც სიმღერა გიყვართ, გამოგადგივათ ძალიან. მოდი გადავიდეთ შემდეგ პროდუქტზე. ეს არის ბეთმენის უსადენო ყურს ასმენები. ეკეთებინ და მე შევთავ ახლა მუსიკას და მოდი თუმინა კიდე რაღაც ვითამაშოთ თან ამ ყურს ასმენებით. ანუ შენ ჩართო მუსიკას რა და ისე უნდა ანიცეკო, ან ისეთი რამე უნდა გააკეთო, გამოხატო, რომ მე მივხვდე დახობით რა მუსიკა შეიძლება რომ ეკიყოს და მე ვიცავდიეს. თუმინა მე დავიწყებ, გინდა? საზმირის კურდახი. მიხდი? კი, მიხდი, როცა ხელი დამოვიდა. დაახლოებით რო წაიღებ. თქვი? მელა მატყვა რა. ხო, ეგა. ეხა მოდი შენ გაიკეთე. და შენ რაც გინდა, ეგ ჩართე და მე გამოვიცნო. ჩუკუ ჩუკუ. ჩემო პატარა გუგუ. ეგარი? თავთოდ მუსიკა და შენ მითხარი როგორ მოგწონს ხმა და აი რა კურზე თუ გაქვს კომფორტულად ხო არ გკენს ყურებს და რამე ეგეთი. ხმა ისმის ძალიან კარგად, კომფორტულია და არ გკენს ყურებს. ძალიან კარგი. ანუ მოგწონს. ძალიან კარგი. თან ბეტმენის არის და რო და ბიჭებს მოეწონებათ. შეგიძლია ითამაშოთ თითქოს ბეტმენის ასისტენტი ხარ და ეხმარები რაღაცებში. ძალიან მაგარი ის არის, რომ მოყვება ესეთი ძალიან კომფორტული ჩასადები, ესეთ მაგნიტზე არის თავისი ტიკეტება და არ გაიხსნება და არ დაგეკარგება და შეგიძლია კარგად და კომფორტულად გქონდეს. შემდეგი პროდუქტი არის ქენიონის საბავშვო ჭკვიანი საათი, რომელიც გვაქვს სამ სხვადასხვა ფერში, აქვს ძალიან მაგარი ფუნქციები, როგორიც არის პირველი რომ წყალგამტარი არის, ასევე შეგიძლიათ რომ სიმბარათი ჩადოთ შიგნით და როგორც ტელეფონი ისე გამოიყენოთ. და კიდევ აქვს GPS-ის ფუნქცია, რომელთაც სად მე როდესაც წახვალ, დააჭერ აქვს სოს ღილაკი, რომელსაც დააჭერ იერეკება დედიკოსთან. და შეუძლიათ ნებისმიერ დროს ნახონ სად ხარ. შემდეგი პროდუქტი არის სენკორის ეს უფერადესი და უბილესი დინამიკი, რომელსაც მოყვება როგორც ხედავთ მიკროფონი. შეგიძლიათ წვეულებები და караოკეები და რავი რაც კიდე ყველაფერი მოაწყოთ. მას კიდევ აქვს LED განათება. ძალიან კარგია როგორც ნიამ თქვა წვეულებებისთვის. შეგიძლიათ იმღეროთ, იცეკოთ. თან აქვს ხელის მოსაკიდი, რომელთაც შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილას გადატანა. მე ვარ ლუკა და ეს არის ნია. ჩვენთან გაერთება დღეს მაგარია. ალტას მიკროფონმა ჩვენ გადაგვრია. ქვეყნიდან ნახეთ რა მაგარია. ძალიან კარგად ისმის ხმა, ძალიან გამოსადეგია და ძალიან კარგიც არის. ბევრ ამაში გამოგადგება. იმღერებ კიდევაც და ძალიან კარგია. მეც დამომეწონა და დიდი შემოგვიმეთ მექნებოდა მე. იმედია ჩვენთან ერთად თქვენ სიმხიარულეთ. უკა ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და მინდა გითხრა რომ ძალიან გავერთე შენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვით და მეც ძალიან კარგად გავერთე თქვენთან ერთად. პროდუქტებზე დამატებითი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბლოგს.
ნახვამდის